კვირის ყველა მიმდინარე პოლიტიკურ თემაზე ხა ჩვენ სტუმართან ვისაუბრეთ პარლამენტის თავმჯდომარე კახა კუჭაობას ხებ ჩვენს კითხვებს მოგესალმებით ბატონო კახა გმადლობთ გადაცემაში სტუმრობისთვის მადლობა რომ მომიწვით და კვირის შემაჯამებელ გადაცემაში ასევე შევაჯამებთ ბრიუსელში ვიზიტსაც კი ბატონო ამ რანგში თქვენი პირველი სტუმრობაა ჩვენს გადაცემაში და რა თქმა უნდა შიდა პოლიტიკურ პროცესებს აუცილებლად შევეხებით კვირის მიმდინარე თემებს მაგრამ თქვენ გუშინ დაბრუნდით ბრიუსელიდან საკმაოდ ისე დატვირთული ვიზიტი გქონდათ, ბევრი შეხვედრა გქონდათ, ამიტომ მოდით ამ შეჯამებით დავიწყოთ და შემდეგ უკვე გადავიდეთ უკვე შიდა პოლიტიკურ საკითხებზე. რა გზავნილით დაბრუნდა თქვენი გუნდი, დელეგაცია ბრიუსელიდან საქართველოს აქვს გაკეთებული განაცხადი ევროკავშირის წევრობასთან დაკავშირებით 2024 წელს. თახვედრაში ჩვენი ამბიცია ჩვენს შესაძლებლობასთან ბატონო კახა? საქართველო ევროკავშირში იქაც თქვი და ამასაც გავიმეორებ, ეს ალბათ თავი გზავნილი, რა ჩვენ მივიღეთ, აქ საკითხით გასუბრალოთ რამდენად მალე, ვიდრე გვიან. ჩემთვის იყო ძალიან სასიამოვნო მათი არამხოლოდ განცხადებების, არამედ ემოციების მოსმენა, როდესაც საუბრობდნენ რომ ისინი ელოდებიან საქართველოს 2024 წელს რომ ოფიციალურ განაცხადს წარადგენს, ეს არის ის რეალობა, რომლის წინაშე ჩვენი ქვეყანა დგას და რა თქმა უნდა საუბრობდით იმ ნაბიჯებზე, რომელიც უნდა გადაიდგას ამ სამწელიწად ნახევარში, რომ ჩვენ რეალურად შევძლოთ საბოლოო შედეგამდე მისვლა. არის ძალიან დიდი მხარდაჭერა და კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს ემოციურადაც ძალიან იგრძნობოდა მათი მხრიდან. ისინი მიესალმებიან იმ პროგრესს, რომელიც ჩვენ ვაჩვენეთ და დიახ, სიტყვა პროგრესს ვიტყვი, რადგან რამდენიმე თვის განმავლობაში ისინი ნამდვილად წუხდნენ იმ პროცესზე, რომელიც მიმდინარეობდა, მათ არ სურდათ ქვეყანაში ეხილათ მიმდინარე პოლიტიკური ჩიხი, რომელშიც შევიდა რეალურად პარტიები და მათი სურვილი იყო მალე გადაჭრილიყო ეს საკითხი. ასევე ხას უსვამდნენ შარლ მიშელის უმაღლესი თანამდებობის პირის ვიზიტს და მის პირად ჩართულობას ამ პროცესში, რომლითაც ბევრჯერ გვითქვამს და კიდევ ერთხელ გავუსვავთ ხას, რომ ეს ხას უსვამს, რომ რამდენად მაღალი არის ინტერესი საქართველოს მიმართ. საქართველო წარმოადგენს მაგალითს როგორც რეფორმების პროგრესული დასავლური დემოკრატიული ქვეყნისა და მათთვის მნიშვნელოვანია, რომ კიდევ უფრო მეტი პროგრესი ნახონ და შეფერხებები არ იყოს. ამიტომ ბევრი ვისაუბრეთ ჩალმიშენის დოკუმენტის შესრულებაზე, სხვა ამბიციურ რეფორმებზე, იმ დღის წესრიგზე, რომელსაც ჩვენ უკვე ვეძახით ევროპულ დღის წესრიგს საქართველოში და საბოლოოდ 24 წლის განაცხადის შეტანაზე. ანუ თქვენ ახლა რადგან აქცენტს აკეთებთ სწორედ ამ დოკუმენტზე და ამ თანხმებაზე, ანუ ჩვენი ეს ამბიციური განაცხადი და ამ დოკუმენტის სრულად აღსრულება ერთმანეთთან ურთიერთკავშირშია, ესეთ შედასკვეში უნდა გამოვიტანოთ? ნამდვილად, თუმცა ეს არ არის საკმარისი. დოკუმენტი არის თავისი გარკვეული საკითხებია, რომელიც ნაწილი შესულდა, ნაწილი უნდა შესულდეს, ნაწილი დროშიც სიწელება სასამართლო რეფორმა მაგალითად, რომელიც თორად როგორც მახსოვს 22-23 წელი არის მითითებული. ეს არ არის საკმარისი, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი სხვა გამოწვევა რომ ის წინაშე ქვეყანა დგას და ბევრი ვალდებულებები როგორც ასოცირების შეთანხმებიდან გამომდინარე, ისე ჩვენი გამოწვევებიდან გამომდინარე, რომელიც აუცილებელია ჩვენ გადავლახოთ. ამიტომ შარლ მიშელის დოკუმენტი არის ძალიან კარგი დასაწყისი, კარგი სტარტი, რომელმაც აჩვენა უკვე ძალიან დადებითი ნიშანი მათ შორის პარტიებს შორის კომუნიკაციისა, თქვენ სიუჟეტს მოუკარი თვალის არჩევნო კოდექსთან დაკავშირებით, რომელიც ნამდვილად ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია და ამას ხას უსვამდნენ და მიესალმებიან, თუმცა კიდევ ერთხელ ეს არის დასაწყისი, ეს საკითხები მოიწურება და ეს არ ნიშნავს რომ ამ ხელშეკრულების შესრულების შემდეგ ჩვენ ევროკავშირში მეგვიღებენ პირიქით, აქედან იწყება ზუსტადაც უფრო ესეთი დაკვირვება რომ ის პოლიტიკური კულტურა რომელიც ჩვენ გვინდა დავნერგოთ აქ, რომელიც დასავლური ევროპული არის, იქნება პრაქტიკაში განხორციელებული და არა უბრალოდ ქაღალდზიან სიტყვებით. გასაგებია, პოლიტიკურ კულტურაზე აუცილებლად ვისაუბრებ. თქვენ ახლა ახსენეთ რომ იმ პოლიტიკურ ჩიხში რომელშიც შევედით, უფრო უბრალოდ მანამდე ახსენეთ, რომ შეგვაქეს რეფორმების შესახებ, წარმატებების შესახებ ისაუბრეს, მაგრამ ფაქტია, რომ რამდენიმე თვის წინ ჩვენთან მართლაც იყო ჩიხი და ამ ჩიხიდან გამოყვანაში ევროკავშირი ჩაერთო და ის რომ არ ყოფილიყო, ალბათ არც კიდე ეს ჩიხი და გამგრძელდებოდა, მას მოუწია ჩართვა. ანუ ევროკავშირმა ძალიან კარგად იცის რა პოლიტიკური სურათი არის დღეს საქართველოში. ეს დღეს იცის, მაგრამ როგორ ჩანს პერსპექტივა, ესე ვთქვი, ქართული პოლიტიკური მოვლენების ბრიუსელიდან? ისინი მიესალმებიან, მათ შორის პირდაპირ აღნიშნეს რომ იყო ძალიან
ჩვიანური და სწორი ნაბიჯი ქართული ოცნება პირველი იყო, ვინც ხელი მოწერა და ამით კარგი მაგალითი იმისა, როგორც მართულმა გუნდმა რომ ამ დოკუმენტის სულისკვეთება გაეზიარებინა, ისინი ბოლომდე მიესალმებიან და პირიქით უნდა წაახალისონ ყველა ის პარტია, რომელიც ასევე მიუერთდა და გამოიჩინა სიმწიფე პოლიტიკური, რომ არა მხოლოდ დოკუმენტს მიერთებოდა, არამედ შეესრულებინა ის ვალდებულება, რომელიც აღებული იყო პარტიაში უკეთრავად პარლამენტში შემოსულიყო და გადაეწყო მუშაობა და რა თქმა უნდა მათთვის მოლოდინი რჩება, რომ ამას გაიზიარებს სხვა პოლიტიკური პარტიაც, პარტიებიც, ნუ ფაქტურად ერთი დარჩა, ვინც არაწეს ხელს და ისინიც მოაწერენ დოკუმენტს ხელს და გააგრძელებენ საპარლამენტო მანდატების გამოყენებას, როგორც უნდათ ნახონ ევროპელებმა საპარლამენტო რესპუბლიკაში ფუნქციონირებადი პარლამენტი დებატებით, კრიტიკით, არგუმენტირებული კამათით და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ მოლოდინი დიდია, რომ ჩამოყალიბდება საბოლოო ჯამში ის პარლამენტი, რომელიც შეძლებს ყველა ამ გამოწვევაზე, რომელზეც ვისაუბრეთ, და რეფორმებზე და იმ პოლიტიკის დოკუმენტების შექმნაზე მუშაობას, რომელიც აუცილებელია ჩვენთვის, რომ 2024-ში განაცხადი შევიტანოთ. და იმ პროცესზე რა აზრის არიან, ან როგორ ჩანს ბრიუსელიდან, როდესაც ოპოზიციური პარტიის რაღაც ნაწილს ბოიკოტი აქვს ჯერ კიდე გამოცხადებული, ბოიკოტის რეჟიმში რჩება. თქვენ კითხვით, რომ იწონებენ თქვენს გადაწყვეტილებას, რომ საწყისშივე მოაწერეთ, ანუ პირველები მოაწერეთ ხელი. მაგრამ იმ პარტიებს, რომლებიც ბოიკოტის რეჟიმში რჩებიან, ორი არის. ისინი არ მალავენ იმედგაცრუებას. ეს არ არის ხოლმე დღეს გაკეთებული განცხადებები, პირველივე დღიდან ამბობდნენ ამას, რომ დღესაც ამ პოზიციაზე არიან და პირიქით ისინი ცდილობენ დაარწმუნონ თავიანთი კოლეგები ნაციონალური მოძრაობიდან, რომ ხელი მოაწერონ და ასევე შემოუერთდნენ საპარლამენტო ცხოვრებას. ერთი პარტია დარჩა, მეორეს ვიზგულისხმოთ. ევროპულ საქართველოს. ა ევროპულ საქართველოს ხუთი წევრი მიწყო შემოსულია, ხო? ანუ როგორც თალცალკე შემოსულები არიან და არამ პარტია არ უერთდება, ესე რომ ვთქვათ, ხო და რომც შეუერთდეს, რა შეიცვლება რეალურად? ის წევრები, ვინც მათგან შევიდნენ, არიან ასევე წევრები პარლამენტში, ხო? უბრალოდ ამ პარტიის წევრები აღარ არიან, რეალურად მოახერხეს რომ განერიდებიათ თავისი თავი ამ პარტიისგან და გააგრძელებს საპარლამენტო ცხოვრება უკვე პარლამენტში. ერთი წევრი დარჩა, თუ არ წევრი, ოთხი შესულია. კი ბატონო, ბატონო, ხა თქვენ ესე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვნად შეაფასეთ და ხაზი გაუშვით ჩარლ მიშელის დოკუმენტს. ამ დოკუმენტის პუნქტების ესე ვთქვათ, პუნქტობრივად შესრულება მიმდინარეობს. თქვი კიდევაც, რომ პირველი პუნქტი თითქმის შესრულებულია, მეორე პუნქტზე ახლა სრულდება პროცესი, მესამე პუნქტი წინგველის, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ ამ დოკუმენტის შეფერხება მოხდა? ამას იმიტომ, ამ კითხვას იმიტომ, რომ ნაციონალური მოძრაობა არ არის პარლამენტში წარმოდგენილი და შარლ მიშელის დოკუმენტის სულისკვეთება სწორედ იმას გულისხმობს, რომ ყველა პოლიტიკურმა პარტიამ უნდა, ასე ვთქვათ, ხელი მოაწეროს და იყოს ჩართული ამ პროცესში. ფაქტი ერთია, რომ შეიძლება დოკუმენტი შეფერხდეს, რა მოხდება? არა, ეს შემაფერხებელი ნამდვილად არ იქნება, რადგან ის სპექტრი, რომელიც უკვე წარმოდგენილია პარლამენტში, აბსოლუტურად საკმარისია, ის რომ მათ შორის საკონსტიტუციო ცვლილებებიც განხორციელდეს და პარლამენტმა სრულფასოვნად იმუშაოს. მე მაინც იმედს ვიტოვებ, რომ ნაციონალური მოძრაობა შემოვა და სუხერხულობა რაც აქვს, თუნდაც თავიანთი ამომრჩევლის წინაშე და თავიანთი თავი შეყვანილი ჩიხში, რომ ამბობდნენ არა, მაგრამ ეხლა უწევ შემოსვლა, ისინი მაინც გადალახავენ ამ ბარიერს და ისინი შემოვლენ, თუმცა მათი არ შემოსვლით კიდევ ერთხელ არანერად არ ექნება საფრთხე ამ დოკუმენტის სულისკვეთებას პირველ რიგში, რადგან მიზანი უკვე მიღწეული არის, პოლიტიკური, ესე ვთქვათ, დაძაბულობა ნამდვილად დაიკლო და ჩვენ გადავდივართ იმ საკითხებზე სამუშაოდ, რომელიც დღის წესრიგში დგას, მათ შორის ამ დოკუმენტიდან გამომდინარე წინგველოდება კომიტეტების გადანაწილება, ძალაუფლების გადანაწილება პარლამენტში გნით და კომიტეტების შესაბამისად ოპოზიციური პარტიებისთვის თავმჯდომარეობის მიცემა, ჟანმონის დიალოგი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახსენოთ, სხვათაშორის ევროპარლამენტშიც გაუსვეს ხაზი მათ, რომ ისინი ელოდებიან ამ პროცესს, რადგან ეს არის პროცესი, სადაც ევროპარლამენტარებიც იქნებიან ჩართული და მათ აქვს სურვილი ნახონ იმ საჭირო როტო საკითხებზე მსჯელობა, რომელიც განსაკუთრებულად იწვევს აზრთა სხვადასხვაობას, მოახერხოთ საერთო დიალოგი, შეჯერება, პოზიციები, კომპრომისი. კომპრომისზე ხმამაღლა ამბობენ, რომ ეს არის ის პოლიტიკური კულტურა, რომელიც ევროპაში არის დანერგილი და ზუსტად ეს სურთი ხილონ აქაც არ არის უკან დახევა და არ უნდა ჩაი თვალოს ვინმე, თუ ხდება საკითხების შეჯერება და გარკვეულ კომპრომისებზე წასვლა სხვადასხვა პოლიტიკური ძალთა ბალანსის გადანაწილებამდე. იქ კიდევ ერთი პუნქტია, რომელზეც მიმდინარე კურსებად აქტიურად იყო საუბარი, მართლმსაჯულების რეფორმაზე. ასე იყო მაგ აქტიურად საუბარი ევროპაში სამ საკითხზე. ევროპაში იყო საუბარი ამ საკითხზე და აქ არის ასეთი პრობლემა, ბატონო კახა, იუსტიციის უმაღლეს საბჭოს
დაკომპლექტებაზე მიდგას საქმე და მოსამართლეთა კონფერენცია უნდა ჩატარდეს. ეს წინააღმდეგობაში ოპოზიცია ამბობს, ეს წინააღმდეგობაში მოდის იმ დაპირებასთან, რომელიც ჩადებულია შარმიშელის დოკუმენტში, სადაც მართლმსაჯულების რეფორმირებასთან დაკავშირებით. მართლაც თუ კი მოხდა საბჭოს დაკომპლექტება, ანუ გარკვეული საკითხები გადაწყდა, როგორ გამოდის შემდეგ უკვე რეფორმის გატარება? დაგვიანებული იქნება თუ არა რეფორმა? დღეს მედიაში გავრცელდა პირადად თქვენს სახელზე. არახელო ჩემს სახელზე. კი ბატონო, ესე ვთქვა ღია წერილი ამერიკის შეერთებული შტატების და ევროკავშირის ელჩის მხრიდან, რომლებიც სწორედ ამაზე აკეთებენ აქცენტს. რას ფიქრობთ ამაზე? როგორ უყურებთ ამ საკითხს და იქნება თუ არა შემდეგ უკვე დარღვევა ამ შეხედულებაში? ძალიან კარგია, რომ დოკუმენტში თეთრზე შავი წერია ზუსტად ის, რაც წარმოადგენს ვალდებულებას და რომელიც არის აუცილებელი შესაძლებელი მხარების მიერ. ნებისმიერი გადახვევა ამ დოკუმენტიდან უკვე ჩაითვლება ვალდებულების არ შესრულებად ამ ნაწილში. ჩვენი გვაქვს ვადები მითითებული და ამ ვადების მიხედვით და იქ ჩაწერილი პუნქტების მიხედვით ჩვენ აუცილებელი არის, რომ ეს რეფორმები გავატაროთ, როგორც მესამე მეოთხე ტალღის კიდევ ერთხელ გადახედვა, ისე დამატებით ის ვალდებულები, რომელიც თუნდაც იუსტიციის საბჭოს საქმიანობას გულისხმობს. ერთი რაზეც უნდა აუცილებლად ვისაუბროთ, არის რომ ჩვენ ვსაუბრობთ დამოუკიდებელ შტოებზე, ხო, ხელისუფლების და პარლამენტი ვერ შევა იმაზე შიგნით, იმაზე სწორად რომ ახსნათ, ვერ მოახდენს, მიუხედავად იმისა, რომ პოლიტიკურ დოკუმენტზეა ხელი მოწერილი და მის ნაწილში ის ამას გააკეთებს რეფორმების ნაწილში, ჩაერიოს დამოუკიდებელი შტოს ფუნქციონირებაში. ამიტომ საკანონმდებლო დონეზე იყო წოდება, რომ ან საკანონმდებლო ბაზა ხომ და მომზადდეს იმისთვის, რომ შემდეგ უკვე რეფორმირება მოხდეს ამ მიმართულებით. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ ეს სულისკვეთება ყველამ გაიზიაროს. მნიშვნელოვანია იმ ნაწილშიც, რომ სხვა თუნდაც არამონაწილე და არაპოლიტიკური განხრა ხელისუფლების აუცილებელია, რომ ასევე იგზიარებდეს ამ სულისკვეთებას. თუმცა ჩვენი კომპონენტი რაც არის პარლამენტმა, პოლიტიკოსებმა უნდა შევასრულოთ პირნათლად. ის თუ დღეს რა დაბრკოლება შეიძლება გამოიწვიოს რომელიმე სხვა ორგანოს ფუნქციონირებამ, რომელიც შემდეგ ჩვენი დასარეფორმირებელი იქნება, ამას დრო გვაჩვენებს. მე ვისურვებდი, რომ დროთა განმავლობაში დროის ნაწილში ეს ყველაფერი ისე განხორციელდეს, რომ ჩვენ არ მოგვიწიოს გარკვეულ საკითხებზე უკან დაბრუნება. თუმცა ეს მიმდინარე პროცესი, ამას ნახავთ. მე ამ წერილს, ამ საკითხს, იმ წერილს ოფიციალურად ჯერ არ შემოსულა პარლამენტში, აუცილებლად გავიცნობი, მე აუცილებლად მექნება კომუნიკაცია ყველა მხარესთან და ვისურვებდი, რომ ეს საკითხი ისე გადაწყდეს, რომ გადადგმული ნაბიჯები თუნდაც არა პარლამენტის და პოლიტიკოსების მხრიდან არ იყოს დამოუკიდებელი ამ შეთანხმების ვალდებულებების შესრულების კუთხით. კიდევ ერთხელ, ის რაც სასამართლო რეფორმა უნდა განხორციელდეს, როგორც ძველის გადახედვა, ესე ახლის განხორციელება, ეს არის უმნიშვნელოვანესი კომპონენტი, რომელსაც წინ არ უდგას არაფერი, რადგან ნება არსებობს და ეს განხორციელდება. პარლამენტის კიდევ ერთხელ და პოლიტიკოსების უფლებამოსილების ფარგლებში, რომელიც არ უნდა იწოდეს ჩარევას, თუმცა შეიძლება ჩვენი მხრიდან გაგეთეს განცხადებები ან მოწოდებები, რომ მსგავსი ქმედებები, რომელიც ჩვენ შეიძლება მიგვაჩნდეს, რომ იყოს დამაბრკოლებელი, კარგია თუ არიდებული იქნება თავიდან, მაგრამ ეს უნდა გაანალიზდეს, კარგად უნდა იქნას შესწავლილი და შემდეგ უნდა იქნას გარაცვეთილება მიღებული. ჩვენ უკვე პარლამენტი რას ვაკეთებთ ამას თუ იმ საკითხთან დაკავშირებით? ანუ სტრატეგიული პარტნიორების წერილზეც გამოხმავებასაც მოვისმენთ პარლამენტის საერთომერესპრეზიდენტს. რა თქმა უნდა, რეაგირება იქნება ყველა. კარგი. საგამოძიებო კომისიაზეც უნდა დაგესვათ კითხვა. სამიზნე რა არის ამ კომისიის? ანუ მაშინ რაც ოპოზიცია არ არის ჩართული კომისიაში, როგორ უნდა დაგვარწმუნოთ ამ მრჩევლების საზოგადოება, რომ ამ ეს კომისია ოპოზიციის გარეშე შეძლებს იმ დარღვევების გამოძიებას, დადგენას, რომელიც შეიძლება და მომხდარიყო არჩევნებზე? ჩვენ ალბათ თავი არის პირველში ვისაუბროთ რეალურად საგამოძიებო კომისიის მიზანი რა არის. დღემდე, აი როგორ ჩვეულებრივი მოქალაქეს ძალიან ბევრს უკითხავს, ნამდვილად დარჩა კითხვები გაერკვეს საბოლოო ჯამში, იყო თუ არა დარღვევების ის მოცულობა და ჩვენ ვთქვით 1%, ხო, რომელიც შეიძლება იყოს ქართულ მოწნებამ, რომელიც განსხვავების შემთხვევაში მზად ვართ ხელახლა არჩევნებით დავნიშნოთ. არის თუ არა რეალურად ეს სურათი, რაზეც ერთი მხარე საუბრობს, ძალიან ცოტა დარჩა, რადგან ოპოზიციის გარკვეული ნაწილი უკვე აღიარეს, რომ გაყალბებას ადგილი არ ქონდა, მაგრამ მაინც საუბრობს ვიღაც, რომ აი მე მაქვს ხელში არგუმენტები და მე შემიძლია დავამტკიცო. ეს არის საუკეთესო ფორმატი, ეს რეალურად დაამტკიცოს, ვისაც რამე არგუმენტი, ფაქტი ან რაღაც დოკუმენტი უჭირავს ხელში. 1-2 დარღვევა რამდენად არის საფუძველი მთლიანად მთელი არჩევნების ლეგიტიმაციის საკითხის ნიშნის ქვეშ დავაყენოთ, ამაზე საერთაშორისო საზოგადოებამ უკვე გაცა ძალიან კარგად პასუხი. არც ერთ ქვეყანაში არ ტარდება არჩევნები დარღვევები რომ არ იყოს, მაგრამ ხარისხი დარღვევების და რაოდენობა არის თუ არა ისეთი მოცულობის, რომელმაც შეიძლება კიდევ ერთხელ კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენოს არჩევნების ლეგიტიმაცია, ამაზე საუბარი დასრულდა, დაიხურა ეს საკითხი.
თუ ვინმე მაინც ცდილობს რომ ამით სპეკულაცია მოახდინოს, ყველაზე კარგი ფორმატი არის ზუსტად საგამოძიებო კომისია, სადაც სრულად გახსნილია პროცესი, მათ უნდა მეც თუნი რომ უკეთესი იქნება. Ну, ამით კიდევ ერთხელ მткиცდება, რომ მათ არ აქვთ არაფერი, რომლითაც შეძლებენ დამткиცებას. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე სპეკულაცია გაყავდა თუ არა, საბოლოოდ უნდა დაიხუროს. ვერ ნახავენ ვერც ერთ ადგილობრივ თუ საერთაშორისო პარტნიორს, ვინც ამას ამბობს. არ შეიძლება ესე უტიფრად ერთაიგივეს იმეორებდეთ და იყენებდი ამას პოლიტიკური მიზნებისთვის, ამით აზიანებდეთ თუნდაც ქვეყნის ინტერესებს. არ არსებობს რეალურად არანაირი საფუძველი და საკმარისი დრო გავიდა იმისთვის, მე გამოისიც კი მოვისმინე, რომ დიდი დრო გავიდა უკვე რაღაც აზრია გამოისნახოს, როგორ აი ეს ხომ ის არ არის გაფუჭდეს დოკუმენტებია, ყველა მასალა შენახულია, ვიდეო კადრები არსებობს, ყველა საარჩევნო პუნქტიდან მათ შეუძლიათ ამ უიღონეს შეისწავლონ და შესაბამისად თუ რამე დარღვევებს ნახავენ, იქნებ ვინმე კონკრეტული ეს პოლიტიკური კულტურის ნაწილია, ესეც შესაძლოა. თქვენ მაგალითად პოლიტიკური კულტურის შეცე საჭიროებაზე თქვით, ხო? ეხლაც თქვით, ევროპაში რო იმყოფებოდით მაშინ ერთ-ერთ ინტერვიუს დროსაც განაცხადეთ და შესაძლოა ევროპელი პარლამენტარიებიც ამას მიუთითებენ. აი როგორ წარმოგიდგენიათ ამ კულტურის შეცვლა და ვისე უფრო მეტი წელი პასუხისგებლობა მოდის აქ ამ შემთხვევაში? ყველაზე, აქ რეალურად საუბარი არის იმ პროცესზე, რომელიც გავიარეთ და ვაჩვენეთ, რომ თურმე შეგვიძლია ხავცილებელი ეს უკვე საპარლამენტო ცხოვრებაშიც განახორციელოთ. მუშაობის სურვილი მე რასაც ხედავ, ყველას აქვს. მუშაობა პირველ რიგში ნიშნავს იმ საკითხებზე მსჯელობას პარლამენტში, ინფორმით მსჯელობას, რომელიც მიგვიყვანს კონკრეტულ შედეგამდე და არა პროცესი ბატონკა, ხა? იცით, აქტიურ საპარლამენტო ცხოვრებაში ჯერ ჩვენ არ შევსულვართ, იყო პერიოდი, როდესაც აღდგომის შემდეგ გარკვეული დღეები არ დადეგები იყო, თუმცა ნამდვილად დაიწყო ეს და დღევანდელი საკომიტეტო სხდომაც, იქ კამათი, შეჯერებული პოზიციები უკვე ამაზე მეტყველებს, რა თქმა უნდა, წინ გვაქვს ასესიო პერიოდი და ახლობი თვენ ახევარი მინიმუმ საგაზაფხულო სესიის დასრულებამდე გვექნება დრო, რომ კიდევ ერთხელ დავამტკიცოთ ყველას, რომ ჩვენ შეგვიძლია ჯანსაღი კამათი, არგუმენტირებული კამათი, აუცილებლად კრიტიკა, რომელიც საჭიროა, რომ ისმოდეს პარლამენტში და შესაბამისად მიღებული გადაწყვეტილება. აი ნაციონალური მოძრაობა თუ შემოვა პარლამენტში, ამ შემთხვევაში რა იქნება, ეს თქვენი თავსატეხი იქნება თუ ესეც პოლიტიკური კულტურის ნაწილად გადაიქცევა? თავსატეხი როგორ იქნება ის, რაც არის ხალხის არჩევანი. მათ გარკვეულმა რაოდენობამ მოსახლეობამ ხარი დაუჭირა და მათი ვალდებულებაა, რომ პარლამენტში გააგრძელონ მუშაობა. ის თუ როგორ დაიცავენ თავს, ეს უფრო მათი თავსატეხი იქნება, თუ ვერ შეძლებენ რეალურად აჩვენონ, რომ აქვთ უნარი იმუშაონ და გარკვეულ საკითხებზე არგუმენტირებულად გაცემ პასუხები. აი ეს არ გულისხმობ მხოლოდ ერთ პარტიას, ყველა პარტიას ეხება. აუცილებელი არის ის გუნდი, რომელიც წარმოდგენილი იქნება ამა თუ იმ პარტიის მხრიდან, იყოს ჰქონდეს ის უნარი, რომ მართულ გუნდს ეკამათოს არგუმენტირებულად კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით. თქვენ როდესაც არჩილ თალაკვაძე შეცვალეთ პარლამენტის თავმჯდომარეს თანამდებობაზე, მაშინ ყოფილმა თავმჯდომარემ ისეთი რამე განაცხადა, რომ კარგი იქნება საკანონმდებლო ორგანოში პოლიტიკური პროცესი სწორად წარმართვისთვის, ანუ ბევრი კომენტარი გაკეთდა, მაშინ ნეიტრალური იქნება, ყველა პარლამენტის თავმჯდომარე იქნება. ხერხდება ასეთი რამე? შესაძლებელია? ასეთ რამე ხერხდება. და უკვე ერთი თვე გავიდა, ხო, თითქმის. ასეთი რამე ხერხდება და რეალურად ხედავთ ამას ევროპულ ქვეყნებში. პარლამენტის თავმჯდომარე ნეიტრალურობა პროცესის წაყვანის და პარლამენტში ხდომების თუ კლიენტ მუშაობის გაძღოლის დროს, როდესაც უძღვება არ ნიშნავს, რომ ის ესეც ჰაერიდან მოდის, ის ყოველთვის წარმოადგენს რომელიღაც პარტიას, რომელიც გამოიმარჯვა ან შესაბამისად იქნა არჩეული უკვე შემდეგ პარლამენტში, ამიტომ მე ვრჩები ქართული ოცნების გუნდის წევრად, თუმცა ის რაც მე მევალება, რომელიც არის პარლამენტის არათუ ხდომების წარმართვა, კლიენტ საპარლამენტო მუშაობა აუცილებელია რომ იყოს დაბალანსებული და რაც ყველაზე მთავარი აუცილებელია არსებობდეს ნდობა ყველა ეს მხრიდან შენს მიმართ, რომ შენ რეალურად ხარ დაბალანსებული ნეიტრალური მსგავსი გადაწყვეტილებების მიღების დროს. კონკრეტულ კანონ პროექტზე თუ კონკრეტულ პოლიტიკის დოკუმენტზე მე რა პოზიციას დავიჭერ, ეს უკვე ჩემი გადასაწყვეტი არის, ხოლო ის თუ როგორ გაუძღვები პროცესს, რომ ყველას მიეცეს საშუალება თავიანთი უფლებამოსილება განახორციელონ სრულფასოვნად, ეს ნამდვილად იქნება ის გზა, რომელიც უნდა არამხოლოდ გვისაუბრო, არამედ დავამტკიცო საქმით და ყველასგან მოვიპოვონ ნდობა ამ ხრივ. ადვილი არ იქნება, რადგან ესეთი მცდელობა არ ვიცი, წლების განმავლობაში არ ყოფილა, რადგან მაინც პოლიტიკურ ფიგურას წარმოადგენდა და მხარეს წარმოადგენდა თავმჯდომარე, თუმცა ზუსტად ეს იყო მთავარი მიზეზი, რატომაც არჩილმა გადაწყვიტა, რომ უფრო აქტიურად ყოფილიყო პოლიტიკაში, უფრო აქტიურად დაეფიქსირებინა თავის პოზიციები და ყოფილიყო მონაწილე დებატების, როგორც ეს მან გააკეთა ზუსტადაც შარმ ის
დოკუმენტზე მუშაობის პერიოდში და არა როგორც თავმჯდომარე. ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ ხვალ ქალაქში გეგმება საპროტესტო აქცია ნამახვან ჰესთან დაკავშირებით აუცილებლად მინდა კითხვა თქვენი მოსაზრება. თითქოს გამართა შეხვედრები, თითქოს რაღაც საკითხებზე მოხდა შეჯერება, თითქოს რაღაც საკითხებზე გაეცა პასუხი, მაგრამ პროტესტი მაინც რჩება. როგორ ხედავთ ამ სიტუაციიდან გამოსვლას და რა სიტყვით ხვალინდელ აქციაზე? პირველ რიგში, მოდით ესე ზოგადად შევაფასებ მთელ მიმდინარე პროცესს. მე ვთვლი, რომ რეაგირება იყო დაგვიანებული, რამაც გამოიწვია ზუსტადაც ესეთი ნებათაღელვა საბოლოო ჯამში. დაგვიანებული ხელისუფლების მხრიდან? რა თქმა უნდა, კომუნიკაციის ნაკლებობა აშკარად იგრძნობოდა, კომუნიკაციის ნაკლებობა, თუმცა ჩვენ გვახსოვს ღარიბაშვილის გაპრემიერების შემდეგ მან ერთ-ერთი პირველი რას თქვა და დაავალო იყო ზუსტადაც კომუნიკაცია შემდგარიყო და შედგა კიდეც არამხოლოდ სამთავრობო, მათ შორის დეპუტატებიც, პარლამენტარების ჩაერთნენ და რეალურად მოიტანა ის შედეგი, რომ როგორც მახსოვს, სწორად იყო საუბარი, რომ წითელ ხაზებზე არავინ აღარ საუბრობდა და ულტიმატუმების ენით. საკითხი არის საკმაოდ კომპლექსური, რადგან ბევრი პასუხგაუცემელი კითხვა არის, რომელზეც აუცილებელი არის დეტალური მსჯელობა. აუცილებელია უფრო თუნ დობაზე საუბარი არის, მე დამატებით იქნება სხვა ექსპერტების ჩართვა, ან იმ საკითხების მთლიანად ამოწურვა, რომელიც აწუხებს ერთ და მეორე მხარეს. მე მგონი აქციის მონაწილეებისგანაც გავიგეთ, რომ მოვისმინეთ, რომ არავინ არ სწავს კითხვის ნიშნის ქვეშ თუ რამდენად მნიშვნელოვანი ენერგოდამოუკიდებლობა ჩვენი ქვეყნისთვის და ამისთვის ეს პროექტი ნამდვილად წინ გადადგმული და ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის და ეს აუცილებელია, რომ განხორციელდეს. ის შიშები, რომელიც არსებობს, რა ვიცი დაახლო 30 მეტრიან ტალღაზე იყო საუბარი, გარემოზე მიყენებული ზიანი, ყველა ჰესა აქვს მეტნაკლებად გარემოზე ზიანი, რამდენად არის ეს ის ღირებული ზიანი, რომელიც ჩვენ შეიძლება ამ ჰესის აშენების შემდეგ და მიღებული სარგებლის შემდეგ მივიღოთ, ეს უკვე სხვა საკითხია. მე ვიცი, რომ გარემოზე ზემოქმედების შეფასება საკმაოდ კომპეტენტურ საერთაშორისო ორგანიზაციას, კომპანიას აქვს ჩატარებული, რომელსაც საფრანგეთში უმუშავია ზუსტად იმ ადგილებში, სადაც ძალიან ძვირფასი ღვინის ჯიშები მოყავთ. ამიტომ რამდენად არის საფრთხე, რომ რამე განადგურდეს საქართველოში. ეს ის კითხვებია, რომელზეც აუცილებელი არის უფრო დეტალური მსჯელობა და ამის შემდეგ უკვე შეჯერებული პოზიციებით, რომ რისკები აღარ არსებობს გაგრძელება სამუშაოების, ან გამოსწორება იმ ხარვეზების, რომელიც შეიძლება თანსდევდეს ამ პროცესს და ან შეიძლება გაიპარა. ამიტომ მე დღეს გამიჭირდება ვთქვა რეალურად რა სურათი, რადგან არ ვარ ჩართული დეტალურად ამ საკითხის შესწავლაში, ბოლოდ არ მქონდა ამის საშუალებაც, თუმცა თვლი, რომ მოსახლეობისთვისაც მნიშვნელოვანია ყველა კითხვას პასუხი გაეცეს და ეს ვერ მოხდება, თუ არ იქნება კომუნიკაცია, თუ არ იქნება ამ საკითხის მსჯელობა ყველა ხარისხლიერ და საჭირო დამატებით ექსპერტების ჩართულობაც, რომელიც შეიძლება საერთოდ იყოს ქართული, თუნდობა გვინდა ავამაღლოთ და ვინსურვილი ექნება. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა პარლამენტის თავმჯდომარე მარე კახა კუჭავა იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. რეკლამა და რეკლამის შემდეგ სხვა სიახლეები დაგებონდები დაბოლოდეთ.